سكتمبر شمدق اوكراني ساهرو تهدد سيستم خطاس ورموتي ايران وليدروني ده خطاسي بتوساني راكتا چامو اكدو غازاب خوليدان كوغني شهيارا قبولي زالبي سريوزولي اوپراتسيه بيز داتس غباس غيقمافزا بارتنيورو بيساقان نشنولواني غادا زغطي لبابيز ميغباسا تهلو دبيان واخلوز موما والشي اگرز ادبولي رامشتاين شهود راقا امارتباب ارالة دورات كروسة بيبتهلي زالبيز كونسنتري رباس باخموتيز ميمارتو لبيت غانا كرزوبين باتاليون سيتشي لوغانسكيس كالاك ريميناستان سامخدرو ممزادة بسكاتيس سايرتشوريزو لغيوني رامدني مياتيول مبزول سايرتيانيبس تا سامجغو پادا داقو پيلي سيتشي آريان انجلسو رنواني مخالي سيبيتس تا غاموطتيلي مبزولي بي لاتينوري امريكيدان يسيني اوكرايني لبس روسي بي شتاوه بيس موغيريه باشي اخماري بيان იხუჩეს ناس თითოული მებრძოლის ყოფნა ადგილზე გადამწყვეტია ჩვენთვის. ისინი მზად არიან და აქვთ სწორი მიდგომა, სურთ ბრძოლა. ამასთან კარგად მომზადებულიც არიან. მხარს გვიჭერენ და ყველა დავალებას ასრულებენ ზედმეტი შეკითხვების დასმის გარეშე. ჩვენ მათ ზედმიწევნით უხსნით, რა უნდა გააკეთონ და რა შედეგებს ველოდებით. ოკუპანტები დღეს მთელი ძალების კონცენტრირებას ბახმუთთან ახდენენ. ეს ერთადერთი მონაკვეთია ფრონტის ხაზზე, რომლის ასაღებადაც რუსები შეტევებს უწყვეტ რეჟიმში ახორციელებენ. თუმცა საარტილერიო დარტყმები მთელი უკრაინის მასშტაბით ძირითადად დასახლებებზე მიაქვთ. 68-ჯერ გახსნეს ცეცხლი ხერსონის მიმართულებით. დაიბომბა ტროლეიბუსების სადგომი. ზაპოროჟიეში კი რაკეტები პირდაპირ დასახლებებში აფეთქდა. გასული 24 საათის განმავლობაში რუსეთის აგრესიამ უკრაინაში 5 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. კიევში აცხადებენ, რომ მასირებულ სარაკეტო შეტევას შობის დღეებში ცელოდებიან. რუსები ამზადებენ ახალ მასირებულ შეტევას. ანალიზის საფუძველზე მოსალოდნელია, რომ შესაძლოა ეს მოხდეს 6-7 იანვარს შობის დღეებში. ამიტომ მოქალაქეები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყვნენ და რეაგირება მოახდინონ საჰაერო განგაშის სიგნალებზე. ბოლო ორი დღის განმავლობაში უკრაინელებმა მტრის დისლოკაციის ადგილები და იარაღის საწყობები გაანადგურეს. დაიღუპა და დაიჭრა 260 რუსი მებრძოლი. ზაპოროჟიეს ოლქში რუსების მიერ ოკუპირებულ დასახლებაში ვასილევკაში დღეს კომენდატურის შენობა დაიბომბა. საოკუპაციო ძალების წარმომადგენელთა განცხადებით არის მსხვერპლიც. 99-მდე გაიზარდა მაკიივკაში დაბომბვისას დაღუპულთა რიცხვი. რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ იერიშზე პასუხისმგებლობა თავად მობილიზებულებს დააკისრა. სამწუხაროდ რკინა ბეტონის კონსტრუქციის ნანგრევებში სამძებრო სამუშაოების შემდეგ ჩვენი გარდაცული ამხანაგების რიცხვი 99-მდე გაიზარდა. მათ შორისაა პოლკის მეთაური ბაჩურინიც. მომხდარის გარემოებებს კომისია იძიებს, მაგრამ უკვე აშკარაა, რომ მთავარი მიზეზი იმისა, რაც მოხდა, აკრძალვის მიუხედავად პერსონალის მიერ მობილური ტელეფონების მასობრივი ჩართვა და გამოყენება გახდა მოწინააღმდეგის იარაღისთვის ხელმისაწვდომ ზონაში. ამ ფაქტორმა მტერს სარაკეტო იერიშისთვის სამხედროების ლოკაციის კოორდინატების განსაზღვრის საშუალება მისცა. უკრაინა კლუბ პარტნიორების დახმარებაზე ამყარებს იმედს. კონკრეტულ გადაწყვეტილებებს რამშტაინის ფორმატის მორიგის შეხვედრიდან ელოდება, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა გაიმართოს. დმიტრო კულებას განცხადებით, ამ შეხვედრაზე ახალი გადაწყვეტილებების შესახებ გამოცხადდება. გასული წელი დაავასრულეთ რევოლუციური გადაწყვეტილებით უკრაინისთვის ამერიკული პატრიოტის სისტემების მიწოდების შესახებ, რაზეც პრეზიდენტი ბაიდენი და პრეზიდენტი ზელენსკი შეთანხმდნენ. ახლა ჩვენი პრეზიდენტი და მთელი მისი დიპლომატიური გუნდი ინტენსიურად მუშაობს ახალ გადაწყვეტილებაზე, ახალი ტიპის დასავლური იარაღის გადმოცემაზე. პირველ რიგში საუბარია დასავლური მოდელის ტანკებსა და სხვა ჯავშან ტექნიკაზე. უკრაინა ჰაიმარსების სისტემების ახალ პარტიასაც ელოდება, რომელთა შესახებ რუსეთის თავდაცვის სამინისტრო ცნობებს ყოველდღიურად ავრცელებს. მოსკოვის მტკიცებით მათ უკვე 35 ჰაიმარსი გაანადგურეს, თუმცა ეს რიცხვი ბევრად მეტია, ვინაიდან შეერთებულმა შტატებმა უკრაინას ამ ტიპის სისტემის სულ 20 ერთეული გაუგზავნა.